იგი იყო ახლო აღმოსავლეთში უკანასკნელი ქართველი მამლუქი მმართველი. Მის სახელს უკავშირდება ერაყელთა ბრძოლა დამოუკიდებლობისა და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისათვის ირანისა და ოსმალეთის წინააღმდეგ. დაუდ ფაშა, ბავშვობაში დავით მანუელაშვილი, დაიბადა სავარაუდოდ 1774 წელს, ქვემო ქართლში, ღარიბი გლეხის ოჯახში. ამ პერიოდში საქართველოს სამეფოებად იყო დაყოფილი. იმერეთში მეფობდა სოლომონ პირველი, უშიშარი და ძლიერი მმართველი, რომელმაც შეუპოვარი ბრძოლა გამოუცხადა ტყვეთა ვაჭრებს. მრავალჯერ დაამარცხა ოსმალები და შემდგომში ფეხი ამოუკვეთა დასავლეთ საქართველოდან. ქართლ-კახეთში ერეკლე მეორე მეფობდა. ირანის შაჰი ერეკლეს ერთგვარად ემეგობრებოდა და საქართველოს მიმართ დროებით ნეიტრალიტეტს იცავდა. მიუხედავად მრავალი მოგებული ომისა, მდგომარეობა ქართლ-კახეთში არასტაბილური იყო. ლეკთა თარეში დიდ გასაჭირში აგდებდა მოსახლეობას. 6 წლის დავითი ტყვეებით მოვაჭრეებმა მოიტაცეს. 11 წლის ბაღდადის ტყვეთა ბაზარზე უყიდიათ სულეიმან ფაშა ბუიუქისთვის, ასევე ტომით ქართველი ერაყის მმართველისთვის, რომელიც ერახს განაგებდა 1780-1802 წლებში. მან დავითი თავის მფარველობაში აიყვანა და მამლუქთა სასწავლებელში მიაბარა. სკოლაში დაუდმა ჩინებულად შეისწავლა მუსულმანური კანონმდებლობა, ყურანი, ენები, სამხედრო ვარჯიშობები და წესები, რითაც თავიდანვე მიიპყრო პატრონის ყურადღება. სავარაუდოდ 1801 წელს მამლუქთა სასწავლებლის კურსდამთავრებულ დაუდს სულეიმან ფაშამ თავისუფლება მიანიჭა. საფაშო ხაზინა ჩააბარა და ცოლადაც თავისი ასული შერთო. 1807-1813 წლებში დაუდი ჯერ ფინანსთა მინისტრია. 1813-1816 წლებში პირველი მინისტრი და მთავარსარდალი. სასახლის ინტრიგების წყალობით საიდი ფაშა დაუპირისპირდა დაუდს და გააძევა სასახლიდან, რასაც მოყვა დიდი არეულობა საფაშოში. ამ დროიდან იწყება დაუდის ბრძოლა ძალაუფლებისათვის. მე-19 საუკუნის დასაწყისში ბაღდადის, სულეიმანის, ქირქუქისა, ბასრისა და შეჰრიზორის პროვინციები ოსმალეთის იმპერიაში შედიოდა. 1816 წელს დაუდმა სტამბოლში თავისი კანდიდატურა წამოაყენა საფაშოს გამგებლად. სულთანმა საიდი გადააყენა და ბასრა ბაღდად შეჰრიზორის გამგებლად დაუდი დანიშნა. 1817 წლის 22 თებერვლიდან ის შეუდგა საფაშოს მართვას. მან შეადგინა დიდი დივანი, ანუ დიდი საბჭო. თავის მხარეს გადაიბირა ჯარი და სასულიერო ელიტა. ბაღდადში, ქერბალასა და ნეჯეთში მყოფი ირანელები დააპატიმრა. მათ ქონებას კონფისკაცია უყო. ირანი არ ურიგდებოდა ერაყის დამოუკიდებლობისაკენ სწრაფვას. 1822 წელს მუჰამედ ჰუსეინის სარდლობით ირანის 40,000-იანმა არმიამ გადალახა ერაყის საზღვარი. ბაღდადის 10,000-იანი არმია უთანასწორო ბრძოლაში დამარცხდა. დაუდ ფაშამ პარტიზანული ომები დაიწყო და არაერთი გამარჯვება მოიპოვა. 1823 წელს ერზერუმის ხელშეკრულებით შეწყდა ომი. დაუდ ფაშამ დაიბრუნა მენდელის რაიონი და ქურთისტანი. დაუდმა სამხედრო სპეციალისტები ევროპიდან მოიწვია. მათი წყალობით 1828 წლისთვის მას უკვე ჰყავდა 30,000-იანი ახალი არმია, რომელთაგან 5-6,000 არტილერისტი, დანარჩენი კი ცხენოსანი და ქვეითი იყო. ამას გარდა ჰყავდა კავალერიის და ქვეითი ჯარის 25,000-იანი არარეგულარული არმია. მათი შევსება შეეძლო არაბ ტომთა ლაშქარსაც, ასე რომ მას 100,000 მეომრის დაყენება შეეძლო თოფქვეშ. დაიწყო ფიქრი თურქეთიდან მთლიანად გამოყოფაზე. 1830 წელს დაუდმა ერაყი ბაბილოვანის სამეფოდ გამოაცხადა, ხოლო თავისი თავი ამ სამეფოს სახელმწიფედ. სულთანმა მაჰმუდ მეორემ დაუდი თანამდებობიდან გადააყენა და ერაყის მოსაზღვრე ალეპოს გამგებელ ალი რიზას დაავალა ერაყზე გალაშქრება. მიზანი აჯანყებისა იყო ერაყის სუვერენულ სახელმწიფოდ ქცევა. ეს აჯანყება მომზადებულიც კარგად იყო. მხარს რუსეთ-ინგლის-საფრანგეთის უჭერდა და დაუდ ფაშას გამარჯვებაც უზრუნველყოფილი იყო, რომ არა 1831 წლის ჟამიანობა, წყალდიდობა და ციებ-ცხელება, სწორედ ამ უბედურებებმა განაპირობეს მამლუქთა ძალაუფლების დაცემა. დაუდს სიცოცხლე შეუნარჩუნეს ინგლისელთა მოსარჩლეობის წყალობით. 1831 წლის 24 სექტემბერს ცოლშვილიც სტამბოლის გზას გაუყენეს. ამით დასრულდა მამლუქთა 100-წლიანი ბატონობის ხანა ერაყში. 1814-41 წლებში ის სხვადასხვა თანამდებობებზე იყო ოსმალთა იმპერიაში. 1841 წელს დაუდი გარდაიცვალა.
დასაფლავებულია მედინაში, ხალიფა ოსმანის საფლავის პირისპირ. საქართველოში დაუდს ყავდა მშობლები, ძმები და ნათესავები. მისი ყველაზე ხშირი სტუმრები იყვნენ ქართველი ვაჭრები, ძმები ზუბალაშვილები. ცნობილია მისი მიმოწერა მთავარმართებელ გენერალ იერმოლოვთან. ის არივიწყებდა თავის ოჯახს და ყოველთვის დახმარების ხელს უწვდიდა მათ. შემორჩენილია დაუდ ფაშას წერილი დედისადმი, სადაც წერს: კაცი ქვეყანაზე მოვა და ვენახს გააშენებს, რომ ნაყოფი მიიღოს. თქვენ ვენახი გაგიშენებიათ და ნაყოფი არ მიგიღიათ. ჩემთვის ილოცეთ, მოწყალეო დედაო. თქვენი ძე ბაღდადის ხელმწიფე დაუდ ფაშა. დაიწერა წელსა 1821-ს, მარიამობას 2-ს.